დეკლარირების ერთიან ელექტრონულ სისტემაში მონაცემების სასახვა. ბიუროდან მიღებული რეკვიზიტების დახმარებით პირი გადის ავტორიზაციას ვებგვერდზე declaration.gov.gr, ავსებს დეკლარაციას და აფიქსირებს მისი და მისი ოჯახის წევრის მონაცემებს შესაბამის გვერდზე მოთხოვნილი ინფორმაციის მიხედვით. ინფორმაცია დეკლარანტის საიდენტიფიკაციო მონაცემების შესახებ. დეკლარანტის ოჯახის წევრები: მეუღლე, არასრულწლოვანი შვილი, გერი, მუდმივად მცხოვრები ნებისმიერი პირი, მიუხედავად მათი რეგისტრაციის ადგილისა. უძრავ ქონებაში მიეთითება ინფორმაცია დეკლარაციის შევსების თვის პირველი რიცხვის მდგომარეობით საკუთრებაში არსებული ნებისმიერი უძრავი ქონების შესახებ. მოძრავი ქონება, რომლის ღირებულებაც აღემატება 10000 ლარს. მიეთითება ინფორმაცია დეკლარაციის შევსების თვის პირველი რიცხვის მდგომარეობით საკუთრებაში არსებული მოძრავი ქონების შესახებ. ფასიანი ქაღალდების გვერდზე მიეთითება ინფორმაცია დეკლარანტის და მისი ოჯახის წევრის საკუთრებაში არსებული ფასიანი ქაღალდების შესახებ. საბანკო ანგარიშების გვერდზე მიეთითება ინფორმაცია საქართველოს ან სხვა ქვეყნის საბანკო ან და სხვა საკრედიტო დაწესებულების ანგარიშზე ან და შენატანზე არსებული ნაშთის შესახებ დეკლარაციის შევსების თვის პირველი რიცხვის მდგომარეობით. ნაღდი ფულადი თანხის გვერდზე მიეთითება ინფორმაცია დეკლარაციის შევსების დღის მდგომარეობით საკუთრებაში არსებული ნაღდი ფულადი თანხის შესახებ, რომლის ოდენობა აღემატება 4000 ლარს. სამეწარმეო საქმიანობის გვერდზე აისახება ინფორმაცია საქართველოში ან სხვა ქვეყანაში წინა წლის 1 იანვრიდან დეკლარაციის შევსების დღის ჩათვლით სამეწარმეო საქმიანობაში მონაწილეობის შესახებ. ასევე, საწარმო საქმიანობაში არაპირდაპირი მონაწილეობა, დაკავშირებული საწარმოს კაპიტალში ძირითადი საწარმოს წილის პროცენტული ოდენობა. ანაზღაურებადი სამუშაოს გვერდზე ინფორმაცია საქართველოში ან სხვა ქვეყანაში წინა წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით შესრულებული ნებისმიერი ანაზღაურებადი სამუშაოდან მიღებული შემოსავლის შესახებ. ხელშეკრულების გვერდზე მიეთითება ინფორმაცია წინა წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით დადებული ან და მოქმედი ხელშეკრულებების შესახებ, რომლის საგნის ღირებულებაც აღემატება 3000 ლარს. მე-11 გვერდზე ფიქსირდება დეკლარანტის, მისი ოჯახის წევრის მიერ წინა წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით მიღებული საჩუქარი, რომლის ღირებულება აღემატება 500 ლარს. დეკლარაციის მე-12 გვერდზე აისახება წინა წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით დეკლარანტის, მისი ოჯახის წევრის ნებისმიერი შემოსავალი ან და გასავალი, რომლის ოდენობა, ღირებულება თითოეულ შემთხვევაში აღემატება 1500 ლარს და არ არის მითითებული ამ დეკლარაციის სხვა გვერდზე. დეკლარაციის მე-13 გვერდზე აისახება სახელმწიფო, კომერციულ ან პირად საიდუმლოებას მიკუთვნებული ინფორმაცია, რომლის საჯაროობა შეზღუდულია საქართველოს კანონმდებლობით. განსაზღვრულ ვადაში თანამდებობის პირის ქონებრივი მდგომარეობის დეკლარაციის წარუდგენლობა გამოიწვევს პირის დაჯარიმებას 1000 ლარის ოდენობით.